ძალიან მიყვარს კათმირი, რაც ბავშვობიდან ვჭამ. არ არის აუცილებელი რამე იცოდე, მაგრამ აუცილებელია ისწავლო. აუ, იცი რამდენი ჩამივარდა? ძალიან ბევრს ვაფუჭებდი სანამ ვისწავლიდი. აი, ყოველთვის ვამბობ, რომ შემიძლია. არასდროს არ მithქვამს არ შემიძლია. მე ვარ გიორგი დავითაძე ბათუმიდან. ჩამოვედი თბილისში დასასვენებლად და უცებ შემთხვევით მეგობართან გავიგე, რომ ეს ფართი ქირავდებოდა. არაფერი არ ვიცოდი საერთოდ. თავიდან რომ მოვედი, არაფერი არ იყო, ყველაფერი რაღაც გაფუჭებული იყო, ცარიელი კედლები იყო, ძალიან სიცივე იყო და გავათბე. ნუ ერთი სიტყვით რო ვთქვა, ბევრი ვეცადე თუ ცოტა ვეცადე, მარტო. ნუ შევეჩვი ამ ყველაფერს, დავიწყე ცხობა ცოტა ისე გამომივიდა რა, აი ხან გამომდიოდა, ხან არ გამომდიოდა, თონი არ ვიცოდი როგორ უნდა მემუშავა.